ხეივნის დასუფთავებაში ესე მიმიხდიან ფულს. რამდენს? რაც მეკუთვნის მიხდიან. 70-ს, მაგრამ არ ითხოვენ ჩემგან დიდ შრომას. დავუპირისპირდებით ხალხის ნებას. ეს არის ფილარმონიასთან გადაღებული ამ დროს დაწვეს საბჭოთა კავშირის დროშა. აი ამ მიტინგზე. ეს მომპარეს ეს მერე გვიან მიყიდე. წამართვეს. აი რაც მომპარეს იმის პასპორტები. წამართვეს. აი ზუსტად მაშინ დაპირისპირება დაიწყო ეროვნულობაში ქუჩის დაპირისპირება. აი მაშინ წამართვეს ეს ფოტოაპარატი. და მეორეც კარგი, ასეთი ვიყავთ კარგი. რომელ წელს დაახლოებით? ზვიადის წასვლა. ამით მევისურვეთ იმა გადაღებული ოთხკაც კაცი. და ობიექტივები მქონდა. ესეც ვიყიდე, ესეც ვიყიდე ჰელიცი. ეს დაძაბულ სიტუაციებში გადაღებები როგორი გქონდათ ხოლმე? მეშრომა ახლა ეს რასაც მაშინ ვაკეთებდი წარმომედგენია უწყვეტ პროცესად და ესე იდგა უყუროდა მომენტს ელოდო არა და რაღაც ასეც რო ხედავდი მე თქვი ვაფიქრობდი რანაირად შეიძლება ასე თქვა ელოდო მომენტს რომ აი როდის გადაიღო ან კადრი ენანებოდა თუ რა არ ვიცი და ჩემთან ეს არის თავისუფლად იღებდი. თავისუფლად იღებდი, უწყვეტად იღებდი და შეუჩერებლად იღებდი. და ვიღებდი და ვერ ვასწრებდი. ფირებს ატყიდულობთ, ანუ ეს იყო იშოვებოდა. თავგადადებული ყიდულობდი, იშოვებოდა კი. მაგრამ იცი რა, ერთი მომენტია, რომ ახლა არც მესახებოდა ასეთი რამე, მაგრამ მომჭირნე ვიყავი, მაგრამ მაინც მეშოვა და ბოლოთ მქონდა, ფირი უნდა მქონოდა. რომ ეს მომენტი მე მოგდებოდი ჯავით ეს რო არ გადავიღე, ეს რო არ გადავიღე. აი ეხლაც ძალიან ბევრს ვწვავებ ზოგჯერ, რომ კიდევ პირები ჯიბეში გეთოს ფოტო, ზოგჯერ ეს 3-4 ისეთი რაღაცა შეიძლება გადაიღო. სხვა მომენტია, მაგრამ კიდე იმდენად უწყვეტია და რაღაც აქ გადაღებულებიდან არა ძალიან ცოტა მექნება დახეული. ხო არის რომ ძალიან არ მოგეწოდება ასეთი რაღაცა უწყვეტად იქნება. ხო ავტობუსშიც კი ზოგჯერ აი თან ეს ხალხი ისე დგას
არავინ არ ახდენს იმას. პოზირებას. პოზირება. ხო, პორტრეტი მიყვარს ძალიან, იმიტომ რომ პორტრეტში ძალიან ბევრი რამე ჩანს და მოძრაობები და რაღაცა. იქ ძალიან ძნელია გადაღება იცით იმ მომენტში, მაგრამ ზუსტად ის საინტერესო რაც ძნელია. აი გიორკაცე და ისინი ბიჭები, ეს ძალიან საინტერესოა. ამათ მარტო პოლიტიკა კი არა, ძმაკაცობაც აერთიანებდათ. მეგობრობდნენ. კი, მეგობრობდნენ და ეს მომწონდა ამ ჯგუფში. ამას ვცნობდი, იცი, ეს ურთიერთობა მაგათი ძალიან მომწონდა. სვიადისთან უფრო სახელმწიფო თემა უფრო და აქ ეცგულება. მერაბის 67 წელში გადაასახლეს იქნება მის სახლში ჯეკირი ესე ჩხნეკას ატარებდნენ ბელინი წამოვიდა მათ შორის რაჯელიუგი და რაღაცა პოლიტიკურ თემაზეც მქონდა შეკითხვები რაღაცა პატარა აჭარელი ქალი ასე მეძახდა პატარა აჭარელი ქალი რომელიღაცა მიტინგზე თქვა რომ აი ასე იგეგმება პირველ აპრილს ალესელიძეში მიტინგი და ისაც შემიძლია თბილისში წამოდით და გვერდში დავუდგათ ჩვენ ქართულ ძმებს და მიგვიდება გამოფორმეთ სოხუმში და ჩავედით ალესელიძეში და დავუხვდი სოხუმში მაგრამ ზაბრუნება იყო ზუსტად ის ამბავი და იმ ავტობუსში ვიჭიქი, რომელიც გზაში აფხაზებმა ჩაქოლეს. ჩამოვედით სოხუმში 2-ში იყო მიტინგი და 4-ში მიტინგი პოლიტიკური მოთხოვნით, რომ აფხაზეთი საქართველოა, რაღაც ასეთი მოთხოვნა იყო. მე ეს მოთხოვნა შეიცვალა საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნა და 9 აპრილს მოხდა სადაც მოხდა ფეხბურთის სტადიონზე გაიმართა ეს მიტინგი წვიმდა ესეთი ამენი იყო ზუსტად ნაჭმარი და ცოტა წვიმდა ხო და იქ თანდიკო ჯანჯვალაძე და მერაბი აი მოწონდნენ ქართველებს ქეიდიდნენ კონკრეტით ქალები კაცები ადგილობრივი მოსახლეობა ცოტა ალბათ 100 არც კი და ამ დროს მოვიდა აფხაზეთის ელიტა ის ეუნებოდა თქვენ რა გინდათ აქ არის მის ჩამოსულხართ აფხაზეთში და მერაბის პასუხი იყო საქართველოა ხო და იმის სიამი არ გამიგია და ისე მერაბისთან ახლოს ვინეკი და ეტომიში პასუხი მერაბის პასუხი რაღაცები არ ვიცოდი და ხდება რაღაცა და ამას ვინათ ანუ სხვადასხვა ისე ორგანიზატორი ყავს, ანუ ისე სპონტანურად ის რომ საზღვარზე რომ მოკლეს სოფელში ქუჩაში. კი, წავიკითხე. და ამაზე ნოლი რეაქცია. ეს აფხაზეთში თუ ოსეთში? არა, გალთან. ხო, აფხაზეთში ვიცი, აი ზუსტად მაგაზია, რომ აი როდენკი უნდა ვიტყვინოთ და რა საკეთებს ჩვენი თავრობა. არა, თავრობამდე არა. თავრობა რა თქმა უნდა, მაგრამ რა საკეთებენ ჩვენი მესაზღვრეები. რატომ სათანადო რეაგირება? ესე არ აქვს უფლება, რომ ჩაერიონ და საპასუხო ის გააკეთოს. და ამასთან დაკავშირებით ახლა სწორია. თავრობას უნდა მოთხოვ კაცო ასე უნიათო და ასე სული ჩვეულებრივი ხალხი ის თავრობაც მაგრამ ემათ მეტი მოეთხოვებათ.
კი, რა თქმა უნდა. ნუ ჩვენო მოთმენის პოლიტიკას მიყვებითო და ნუ ესეთ საერთოდ ქართული პოლიტიკა, ქართული სინამდვილეა მოთმინება. Თასამდე ქართველი შეეწირა რუსულ ოკუპაციას 1991 წლის შემდეგ. 100,000-ობით ოჯახმა დაკარგა მისთვის ძირფასი ადამიანები. საქართველოს ხელისუფლება დღეს გვარწმუნებს, რომ ეს არის გამონაკლისის შემთხვევა. სიკვდილი არ შეიძლება იყოს გამონაკლისი, მაგრამ ეს არის ნამდვილად გამორჩეულად ტრაგიკული შემთხვევა. რადგან გიგაოთხოზოვია მოკლეს საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირება, საქართველოს პოლიციის, საქართველოს სპეცსამსახურების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე. სწორედ ამიტომ არის ეს გამორჩეულად ტრაგიკული შემთხვევა. ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ამ წუთებშიც ბრანდისა და ცხინვალის ციხეებში ასეულობით ქართველი არის ტყვეობაში. ასეულობით ქართველი არის მუდმივი წამების ქვეშ და არის რუსული ოკუპაციის ტყვეობაში. ავწიოთ ყველა, ვისაც ეს პოსტერები გვაქვს, ავწიოთ მაღლა.